ვერჯერად ხელსაწყნელს გავაკეთებ და დავიწყებ ინდივიდის ჭვრიკოს. ინდივიდს არ აღმოჩნდა არანაირი უგანადო იარაღები და ბატონო, გთხოვთ დამორჩილებით, არანაირი შეკითხვებით ტერიტორია დატოვოთ და გახვიდეთ. ბიჭო, მაღალჩინოსანი აგერტ რა გავაკეთო, გვიბრძანა ძმა და. მეც, მაგრამ რა გავაკეთო ახ? ხელგაშო, მადი ყავი? მე ვინც მაგა ჩემზე ვინც ხარ დავწყლე დედა შევეწყლე. სადა? წავედით. აუ, წინას დიტო შენ გამო 60 წუთი რო ვიყავი გასროკილი, ვაიმე! წამოთედო წამ. ბიჭო, რავი რატო ვეღარ გაგარტყა იმ ჩემისო. კი არ გამარტყა, მანქანიდან გადმოვალ. რანაირად ხუივოზნაირ. კი ძმა. ხუივოზნაირ. მოვყიდეთ მანქანა რა რამე კაი. ბიჭო, შენ რა აიდი ხარ დავით? შეყოფილი ხარ ე? პოლიციელი ვარ. ბიჭო, გამო კალდუ შენ ჩაგვცვი ვეღარ? ვეღარ ვარ. ხარ, იმიტომ რომ არ ხარ. პასუხობ ბატონო. 5 წუთის. ბიჭო მე ერთი ჩავსვი, მაგრამ დალჩი ჩემი ისენი. ვინ ჩასვი, ვინ? ყვითელებ რო ნეკეთ. ვარ ჩემი ხო. ხო, ბოლო მერე? ტყუილა, რაზე მემორბენე გამოსვლა. რა? რა აიდი ხარ შენ 11 ერთ სხვა შორის მეც შენ ჩავსვი რო იცოდე. ბიჭო, მე რაზე ჩავსვი, აბა გისმენ. დემორგანიდან გამოვედი. ბიჭო ანუ ბრძანება გამომცეს მე და გადაამოწმე ყველაო და ახლა რა გავაკეთებ მე? რა ბრძანება მოგვცე? დემორგანიდან გამოვდივარ და უნდა დამიჭირო? ეგრე მითხრეს მეც. ბიჭო, ბრძანების მომისმინე რა მომისმინე ძმაკაც ერთი წუთი, მომისმინე ძმაკაც ერთი წუთი კალდუნ. გისმენ. ჯერ დილის 7 საათზე მაგ ბრძანების დედას შევეცი. ეს ერთი, მერე მეორე. ბიჭო, ეგ სხვა თემაა. კაცი რო გეუბნება, კაცი რო ვაფშე არაფერზე არ გადავდივარ ძმა. დილის 7 საათზე კაცი გეუბნება რა მნიშვნელობა აქვს? დიდი მნიშვნელობა აქვს მაგას. კაცი გეუბნება რომ დემორგანიდან წეღან გამოვედიო. ისე ხო, ისე მალე. და ანუ ნაზულ ყლეზე იყიდებ, ნაზულ ყლეზე იყიდებ. ერთი აბა წუთი. რას აკეთებ ძმა? ესე გადმოცვა საქცეშო გადაამოწმე და კაი, მე რაზე დამაკავე, აი ხა მაინტერესებს მე რაზე დამაკავე. ანუ სანამ ადმინისტრატორი დავიზვინე და სანამ ადმინისტრატორი დავიზვინე როცა გვავდი? და შეგაზიდხე სერვერზე თამაში, გეკითხები. როცა გვავდი? შენ ვერაფერს არა, ვერ შემაზიდებ დამიჯერ. კი, მე უცებ ვყვავდი, მე ხო და ანუ მე შენ მოგზდებდი ერთი საათი მე? კი, მე მომზდებდი მე.